კითხვით დავიწყებთ საუბარს მეორე ბლოკში, ბალტინფოსთან ფუძნებელ კონსტანტინე მორგოშიესთან ერთად. მოგესალმები კოკა და მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმები თათია, მოგესალმები მაყურებელს. მოდი ამ ფაქტით დავიწყოთ, რადგან ბოლო ნაწილი ეს იყო სწორედ გეი პრაიდი, რომელიც წელს პირველად ჩატარდა ფართომასშტაბიანად მოლდოვაში და ალბათ ეს იყო ერთ-ერთი გადამწყვეტი, რის გამოც მიიღო განსაკუთრებული რეკომენდაცია მოლდოვამ, რომელიც ჩამოქრჩება ინდექსებით თუ გავზობავთ ყველაფერში, რასაც ითხოვენ ევროპელები, თუმცა მწინარიან და მოწოდების სიმაღლეზე არიან მაგალითად გეი მარშებით. რამდენად ბევრს წყვეტს ის, რაც ახლა ჩვენ ვნახეთ ევროპაში? ძალიან ბევრჯერ მითხავს და ეხაც გავიმეორებ რა, ამათი მარკერი გადის სწორედ ამ გეი პრაიდებზე. ანუ ქვეყანა სადაც ტარდება გეი პრაიდი, იქ ესე იგი ყველა მათმა რეფორმამ იმუშავა. და საბოლოო შედეგი, რაღაცა შედეგი ხო დგება, რომ აი რაღაცა ყველანი რაღაცა შრომობ და საბოლოო შედეგიცენ ვიხვით. ანუ ევროპა, მე ზოგადად ვიძახი ეხლანდელი პოლიტიკური სტრუქტურით, განსაზღვრავს ქვეყანაში დემოკრატიის დონეს იმით, თუ რამდენად მიმღებლობა და დასაშვებია ეგრეთ წოდებული gay pride-ები, ანუ ჩვენი ნორმალური ხალხის გადმოსახედით ეს უღირსი მარშები. აი ეს არის ფაქტი. ეხა ეს არის მოლდოვაში, მანამდე ჩატარდა უკრაინაში. რა ვიცი, რაც დაემართა უკრაინას სამწუხაროდ ის დაემართება მოლდოვასაც. ეს არის გარდაუვალი პირდაპირ რიტყვი ამ ხალხს. სუპოლიტიკაზე ლაპარაკობენ, კობახიძეს ზურაბიშვილი არ მოსწონს, ზურაბიშვილს არ ვიცი, ივანიშვილი არ მოსწონს, ივანიშვილს ვიღაცა არ მოსწონს, მაგრამ არც ერთს არ ახსოვს, რომ ესენი მიდიან და მოდიან და ღმერთის ნების წინააღმდეგ წასვლა ძალიან ცუდად თავდება პირდაპირ ვიძახი და ძალიან წუხვარ მოლდოვაზეც. ეხლა მოლდოვა არ არის ის ქვეყანა, სადაც მე ხშირად მიმოგზაურია, თუმცა მქონია შეხება, ძალიან ნორმალური ხალხია, მაგრამ მიიღეს ის, რაც მიიღეს. ანუ თავისთავად ცხადია, რომ მოლდოველი ხალხი ამის გამო ძალიან დიდ საზღაურს გადაიხდეს. ეს არის 2-4. ის საზღაური, რომელიც გადაიხადეს ბერძნებმა, გადაიხადეს უკრაინელებმა, სხვამა და სხვამ. ანუ მე ვიძახი მართლმადიდებლურ ქვეყნებს ძალიან სამწუხაროა და ამიტომაც არის ჩვენთან, რომ ერთ-ერთი მოთხოვნა, ანუ რა არის ევროპის მოთხოვნა, რაზე არ გვაძლევენ კანდიდატის სტატუსს, სულ რომ მოეცა კანდიდატის სტატუსი, რა ვიცი, 28 წელია თურქეთს აქვს ეს კანდიდატის სტატუსი და აქვს და აქვს, რა ვიცი, უჯრაში აქვს შენახული ერდოღანს, ხო, პირობითად. ანუ თემა არის რა, ანუ ითხოვენ დეოლიგარქიზაციას, ანუ ივანიშვილის პოლიტიკიდან ჩამოშორებას. სხვა ოლიგარქი ჩვენ არ ყავს საქართველოში, მაგრამ ეს კიდევ იმიტომ რომ ივანიშვილი რაღაცა ფაქტორია სხვა, ანუ ივანიშვილი არის იმ თავრობის ესე ვთქვათ გიალქანი, რომელიც მეტ ნაკლებობით ამათ უწევს რაღაც წინააღმდეგობას იქიდან გამომდინარე, რომ იციან, რომ მათ უკან ხალხი დგას, შეიძლება არა ის ხალხი, რომელსაც მოსწონს ქართული ოცნება ბოლომდე, თუმცა მათ ყავთ თავისი ელექტორატი, არამედ ის ხალხი, ვინც იცის, რომ ამისთანა უზნეობას არ დააშვებინებს. მეორე, ითხოვენ აი ამ მოწყვლადი ჯგუფების LGBTQ ესე ვთქვათ საზოგადოების მხარდაჭერას, უბრალოდ მე ვერ ხვდები რა ფორმით ითხოვენ, როდესაც მათ არავინ არ ერჩის, მაგრამ უნდათ რომ მაინც და მაინც ეს უზნეობის მარში ჩატარდეს, ანუ ქვეყანა საქართველო როგორც ესეთი გაქრეს მსოფლიო რუკიდან, იმიტომ რომ ჩვენთვის ქართველებისთვის ეს დაახლოებით მართლმადიდებლური საზოგადოების იგივეს ნიშნავს და ეს ამათ ბოდიში და სუფეხებზე კიდიათ. და ანუ იქ არის კიდე ფაქტორები, რომ უნდა გამოუშვან ნიკა გვარამია, იმიტომ რომ ნიკა გვარამია ყოფილა საქართველოს ჟურნალისტიკის სახე, ის რომ სააკაშვილი მერერა რომ იყო ჯალათი და მერე რომ ასეათოსობით ოჯახი ამოწყვიტა, მერე რა რომ საკუთარ ხალხს მოუწყო გენოციდი, ჩააბარა კოდორი, ჩააბარა ახალგორი, მიყიდა ყველაფერი უცხო ქვეყნის მოქალაქეებს, დაარიგა 40,000-მდე პასპორტი თურქებზე, აი რამდენი ბოროტება ჩაატარა, აი მე ყველაფერი ეგ არ მახსოვს, ხო, თავის ბენდუქიძეებით და იმით აკვი ახალაიებით და მეგიზაქარდავებით და ანუ ელემენტარულად, რა ვიცი, კაცებს აუპატიურებდნენ, აი ეს იყო ამათი ნამდვილი სახე.
მაშინ ევროპა ამაზე ხმას არიღებდა, არც იმედი შევარდნა შეუმჩნევია და ესე ვთქვათ იქ მასკი შოუ რაც მოდა, 7 ნოემბერი ადარდებთ, არც 26 მაისი ადარდებთ, არც ბუტარობაკიძე, არც გირგულიანი, არავინ ამათა და არ ადარდება. ზოგადად ამათ ქართველი საზოგადოება საერთოდ არ ადარდება, ქართველი ხალხი. არ ჩვენი ტრადიციები ადარდება, არ ჩვენი ადათი წესი. მაგრამ აზრი არ აქვს. პირდაპირ ვიტყვი მათ ძალისხმევას, იმიტომ რომ ჩვენ საქართველოში gay pride-ს არ ჩავატარებთ და ეს მარკერი, რაც მანდ უნდათ რომ გავავლონ, ეს არ მოხდება არასდროს. შეიძლება ესენი შეიყუშონ სადღაც არასამთავრობოებთან ერთად, სადღაც ჯურღმულებში უყურონ ფილმებს, სადღაც დახურულ სივრცეში ერთმანეთს გადაუარონ, რა ვიცი, ერთი ერთის უკანალში შეძურეს, მეორეს ეს ამათი გადასაწყვეტია, მე არ ვიცი, თუ ესე კომფორტულად ზნობენ თავს, კი ბატონო, რაც უნდათ ის უქნიათ, მაგრამ აქ ეს არ მოხდება არასდროს. ეს დაუშვებელია და ამიტომ მოუწევს ევროპას ან ისეთი საქართველოს მიღება ამ გაერთიანებაში, როგორიც ვარ ჩვენ, ანუ ღირსეული საქართველოს მიღება და ან კიდე მოუწევთ იმის თქმა, რომ თქვენი გზა გადის ამაზე, რომ თქვენ უნდა იყოთ gay პროპაგანდისტები, თქვენ უნდა დაესხათ თავს ეკლესიას, თქვენ უნდა იყოთ შეგუებული იმაზე, რომ თუ თქვენზე იძალადებს ვიღაცა დემოკრატიის სახელით, თქვენ ეს უნდა გაატაროთ და მე ქართველი ხალხი გადავწუდოთ ჩვენ რა გვინდა და როგორ უნდა ევროპას გვართმევენ. რა ევროპას გვართმევენ? სად არის ევროპა? ან რა უნდა წაგართვან, რაც არ გაქვს, ხო? მარტივად რო ვთქვა, ხო? ანუ ძალიან ელემენტარული ლოგიკა. არ მოგცეს კანდიდატის სტატუსი. რა თქმა უნდა, არ მოგცენ კანდიდატის სტატუსი, იმიტომ რომ გთხოვდნენ, რომ მეორე ფრონტი გაგვეხსნა და აი ეს უზნეობის მარშები გვეტარებინა, პროკურატურა ამაზე ჩაგვებარებინა, კოალიციური მთავრობა გაგვეკეთებინა პიდარასტებთან ერთად და რა ვიცი, 1000 უბედურებას და ეს ღარიბაშვილს სურო უნდოდეს, ან ივანიშვილს, მართლა მაგათი გადასაწყვეტი კი არა და შეპესე კი არა, კაცო, ეს ქვეყანა. ამას ჩვენ წვიდავთ ქართველი ხალხი, რა გვინდა და რა არ გვინდა, თორე ეგრე სააკაშუძაც ბევრი რამე უნდოდა იმას, რა ქვია, შევარნაძესაც, მაგრამ ისე დაამთავროს, როგორც დაამთავროს, ხო? ამიტომ ეს არის ალოგიკური. ეს ყველაფერი მიდის ჩიხში. გავიგეთ, რომ რაღაცა 3-4 დღის წინ მრავალრიცხოვანი აქცია ჩატარდა, რომ რაღაც ევროპის ხარდაჭერ. კი ბატონო, ჩატარდა და იქ რა, რო ჩატარდა. ანუ ევროპას უჭერდა ხალხი მხარს. მაგრამ ევროპის წინააღმდეგი არავინ არ არის. ჩვენ ევროპა არავიზე ნაკლებად არ ვიცით, მისი პლუსები და მინუსებით, მაგრამ ის ევროპული პოლიტიკა, რასაც ახლა ჩვენ თავს გვახოვენ, ჩვენთვის არის მიუღებელი. და თვითონ ევროპა არის გადარჩენაზე, ესე ვთქვათ. როდესაც უკვე რა ვიცი, ქალაქებია, სადაც უმცირესობაში არიან და რა ვიცი, პოლიტიკური იმპოტენციის პიკია ევროპაში პირდაპირ ვთქვათ, ხო? და სწორედ ამაზე პარაზიტირებს იგივე რუსეთიც თუნდაც და იგივე სხვა ქვეყნები, ჩინეთიც და რიგი ესე ვთქვათ დიდი სახელმწიფოების, რომლებიც აი ამისთანა რაღაცა მასკარადებს და სისულელეებს რო უყურებენ, ხვდებიან, რომ ამათ საქმე კარგად არ აქვს და ვერც ექნებათ. ეხა აქ gay pride-ებზე კი არა საუბარი, მაგის საფრთხე საქართველოში არ არის და არც იქნება და ყველას მოუწოდებ, რომ ორივლის გავერთიანდეთ ერთად და ამათ ვანახოთ, რომ აქ რაღაც ისინი ვერ გამოატასავებენ მე და იმ რაღაც დახურული სივრცეებიდან და ვერ ჩამოივლიან იმიდან, რა ქვია, ამ თავისი რაღაცა შემოკავებული ტერიტორიიდან თბილისის ქუჩებში და ესე ბედნიერად ვერ ივლიან, ხო? მაგრამ აქ თემა სხვა დგას, ხო? ეს არის დასაწყისი, ხო, რეალურად? ხო, ეს გასაგებია დასაწყისია, მაგრამ რეალურად და არ არის მოლდოვაში პირველი. შეიძლება იყოს. ხო, ეს არის მოლდოვაში პირველი. საქართველოსში არც პირველი იქნება და არც უკანასკნელი, არასდროს არ იქნება. სანამ ეს ქვეყანა არსებობს, აქ ეგეთი პრაიდები არ ჩატარდება. მაგრამ აქ თემა არის სხვა, ეხა არის ზეგ აქცია, ხო? უკვე 20 ივნისის აქციის მერე, რომელიც შეფუთეს საკმაოდ ნიჭიერად და ამაში ხელი შეუწყო ქართულ მოუწნებემ თავიდან ფეხებამდე, როდესაც იძახიან იმედი და
მაგალითად თავარი არხი ერთი და იგივე სიგიჟეებს უკვე ხალხი დააბნიეს, ვერ ხვდებიან რა ხდება, ვინსად მიექანება, ვინსად გამოექანება, ვინ ვის უნდა შეუძრეს, ვინ ვის უნდა ჩამოეხიოს. აქ უყურებენ პრეზიდენტი ყავს, რომელიც ამ ქვეყნის პრეზიდენტის გარდა ნებისმიერი სხვა ქვეყნის პრეზიდენტია, ადებს ვეტოს, იმიტომ რომ რაღაცა გაბრაზებულია ღარიბაშვილზე, კობახიძე ამ პრეზიდენტს ლანძღავს თითქოს ჩემი არჩეული იყოს და ეს 48-ანი მაისურით მედავრობდი იმის, რა ქვია, აკაესის ტყვიას რო ასწრებდნენ, ხო ხვდები, ანუ მიეცით ხმა, მიეცით, რა ვიცი, ის ხალხი სად არის აი ამ იმას, რა ქვია, ამ გაუგებარ ქალბატონს ყვავილებით რო და თაიგულებით რო ადგებოდა, ხო, მიადგნენ იმას, რა ქვია, არჩევნების გამარჯვება, რომ იქნებ უფრო ეხა ახლა ვენოკები დაიჭირონ და სადღაც მივიდნენ მემორიალთან და ბოდიში მოიხადონ, რაღაცაკნან, ხო? ანუ არაფერს არ აქვს ამ ქვეყანაში, არაფრის ფასი, ხო? ანუ ადამიანი, რომელიც მაგალითად შეიძლება 3 წლის წინ ამ გაუგებარ ვიღაცა, რა ვიცი, არაქართულად მოსაუბრე პრეზიდენტს მიადგა იმით, რა ქვია, ყვავილებით, დღეს ეხა შეიძლება გვიკითხავდეს მორალს, რა არის საქართველოს და რატო უნდა ვიბრძოლოთ საქართველოსთვის. აი რატო? იმიტომ რომ პასუხს არ ვთხოვთ. იმიტომ რომ ამათ არ უხსნით, რომ თქვენ ხართ მედროვეები და თქვენ ხართ ხალხი, რომელიც ყველა პროპკას მოერგეთ, რაც კი არსებობდა, და თქვენ ხართ დღეს იუანიშვილის დაქვემდებარებაში და ესე ვთქვათ, იმას იძახით, რასაც ქვევრს ჩაძახებენ, ხვალ მოვა სხვა და იგივეს გააგდო, პროფესია აქვთ ვიეტნამის მაზი და ვაზელინობა. ანუ ეს აქვთ ელი თემა, ხო? აი ეს არის ამათი ბუნებრივი სიტუაცია და ესე მიაქანებენ ქვეყანას უფსკრულისკენ, ხო? ეხა კი გამოვიდა დღეს ღარიბაშვილი და რაღაც ემოციურად ესე ვთქვათ, დაცხო პარლამენტის ტრიბუნიდან. ბატონო ირაკლი, პარლამენტის ტრიბუნიდან კი არ უნდა დაცხო ამათ. ეს ხალხი პარლამენტში არ უნდა შეუშვა და უნდა ყავდეს ციხეში, რომ პარლამენტში ყავდეს ნორმალური ხალხი, სადაც გაამართავ ჯანსაღ, რა ვიცი, თუნდაც დებატებს, ან ნებისმიერ სხვას. ანუ ვისაყვედრიან ეს ნაცები რო ცუდები არიან და ჯალათები და ის გაიქცა, ეს გამოიქცა, ეს ჩვენ ისედაც ვიცით. თავრობა ესენი არიან, კაცო. ჩვენ მოგცენ მაშინ საშუალება და თქვენ რა ვიცი, ვერ ვკაჩავ და ბიჭებო, როგორც გადაწყვეტ ისე ქენი და ვანახებ როგორცაც გადავწყვეტ. ძალიან მარტივად. ოღონდ ისე არა როგორც ესენი, ხო? ვის უგორებენ კოჩს, ანუ ევროპას, რომელიც რა ვიცი, ამათ აი ლამის ჩობჯენში ყავთ უკვე 10 წელია, ხო? და აი ხან რასტენიან, ხან რასტენიან და რავი, ვინები არ შეკვენეს, ჩუგოშვილი, ის ვიღაცა ლომჯარია, არ ვიცი, ერთი აი ყველაფერი შეკვენეს, რაც კი არის. შევარნაძის დროინდელ მილიციას არ ჩაუდია იმდენი მაკაროვი კრიმინალებისთვის, რამდენიც ამათმა ჩვენ ჩაგვიდეს ვიღაცა გაუგებარი პოლიტიკოსები, პირდაპირ გეუბნები, ხო? არ შეიძლება ეგრე ვერ აი რას ლაპარაკობს? აი მოусმინოთ ეხა დინარაძიან კობახიც, რომ მოგცეს შანსი. რა შანსი მოგცეს? ევროპული პერსპექტივა. ზოდიაქოთი ჭკვიანო, ანუ რა შანსი მისცეს? აბა აი რა პერსპექტივა? ექვსთვიანი ევროპული პერსპექტივა. ანუ ექვსთვიანში თუ გაპიდარასდებით, ჩვენთან იქნებით, რა ვიცი, თუ მაგათ უნდა ტყავიშავლების სიარული და იმეთ, რა ქვია, პირსინგების კეთება და ის, რა ქვია, თმების შეღება. კი ბატონო, იარონ, მაგრამ ეხა რა ვიცი, ისეთივე სასაცილოები იქნებიან ჩვენთვის, როგორიც ეხა არიან. ანუ უბრალოდ ვიზუალურად შეიცვლება ეს ყველაფერი და მეტი არაფერი. ამიტომ რა აზრი აქვს? რაღაც ერთმანეთს აბოლებენ და გამოიწვიეს დაბნეულობა. ეხა 24-ში რო გამოვლენ ესენი, კიდევ ბევრი და რო დაუწყებენ ჭანჭყარს, გადადეკი და მაიდანიზაციას რო გაუმართავენ, მე ვის იმედი აქვს, იცი? ჩვენი ხალხის, რომ ხალხი იცის, რომ ამას არ დაუშვებს. ეს 9-ზე 9-ია, კი ბატონო, მაგრამ ხალხი ხო უნდა დააფასო, კაცო. რა გინდა, რას გვერდში, რა დაგიშავეთ? ან შენ თავს რას ერთში? თუ ამბობ, რომ კტენიან, რომ ომი გამართო და მეორე ფრონტი გაახსნა, ადექი და თქვი, რომ იცი რა, ხალხო, მე კი არა ვარ ევროპის წინააღმდეგ, მაგრამ ბიჭო, ომი არ მინდა და აქ სისხლი ძურა და მეორე მარიუპოლი, ხო ხვდები? და ამას თხოვენ მე ესენი. აი ეხლა ვიტყვი, მე არ ვიტყვი, აი ხა ამას თუ მაწყეინებ, არ ვიტყვი, ბიზნესს სანქციას დააწესებ, ვიტყვი, ვაფშე სადა ვარ, კაცო? ეს საერთოდ რა მოცემულობა, რა მთავრობა, რა ოპოზიცია, რა პარლამენტია, ვინ ხალხიზი, საიდან მოვიდა, ვინს დედამ დაწყევლა 90% ყველამან როგორ უნდა იჯდეს, ესეთი არაფერი არ გამიგია. ანუ რაღაც ერთმანეთს რო იმას ერთ ადგილს აზომებენ, ჩემი ხალხი 32000 იყო, ჩემი 33000,
ესენი გიჟები არიან ჩვეულებრივი პირდაპირ გეუნები და აი მრავალ ათასიანი აქცია და ხარჯავენ ამ ფულს, რასაც ამ ფულს აქციებში ხარჯავენ, იმდენი ხალხს რომ მოახმარონ, მე მგონი მართლა აიწევს ეკონომიკური მდგომარეობა, მაგრამ ამ ესენი ცხოვრობენ არჩევნებიდან არჩევნებამდე. ამ ორ პოლიტიკურ ძალას ერთმანეთის გარეშე არ შეუძლიათ გარე, ერთი თვეც ვერ გაკაჩავენ პირდაპირ გეტყვი. არ არსებობს ოცნება ნაცების გარეშე და ნაცები ოცნების გარეშე. ეს არის წარმოუდგენელი თემაა. ეს აი არის ორჯერ ორი თქვა, მას უკვე მიხვდნენ ინდონეზე ერთი არიან პირდაპირ გეუნები, რომ უკვე ეხლა მდინარეზე რო კითხო, ერთი ჩაომითვალე ნაცებში უფრო მეტი ნაცია თუ ოცნებაშიო, შეიძლება მართლა თვლა დაიწყოს. გესმის? იმიტომ რომ არითმეტიკულად ეგრეა, ნაღდათ, ხვდები? ანუ აქ ხო ესენი აი რომელიმე პარლამენტის სტომაზე გაგიგი აი რამე ღმერთი რო ეხსენებინოთ, რამე რელიგიას რო შეხებოდნენ. კი, ბოლო დროს ახსენებს ხოლმე კობახიძე. პატრიარქს შეურაცხყოფენ ხოლმე. ხო, პატრიარქს შეურაცხყოფენ და რა, ანუ მაგითი და რა შვება კობახიძე აბაროტები ეს ხალხია, რომელიც პატრიარქს შეურაცხყოფს. კი. და კობახიძე მარიცის რო იმას რო გამოვიდა იმის რა ქვია იმის ბონიემის სოლისტივით რო იძახოდა იმას მარიხუანას კულტივაცია უნდა გავაკეთო იმას მეორე ზეჭაბუქთან ერთად გახარიასთან ერთად ეგ არისო პატრიარქის და ჩვენი რელიგიის შეურაცხყოფა და პატრიარქმა არ მიცა კურთხეო რომ არ შეიძლება მიზაშვებაო მე რომ მივიდა დილის 9 საათზე ოროსანი ბავშვივით და ეს კამპროექტი რო გაიწვია ანუ ანტიდისკრიმინაციული კანონი რომ მიიღეს მაშინ არისო ეს ანუ პატრიარქის შეურაცხყოფა რა გონია უნდა აგინო ღმერთო მაპატია მაინც და მაინც პატრიარქის შეურაცხყოფა და პატრიარქის უპატივცემულობა არის პატრიარქის კურთხევებს რო არასრულებ. ხო ხდები თორე მეტი რა არის? ყველაზე სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ინსტიტუტი არის საპატრიარქო, ყველაზე რეიტინგულის მადლობა ღმერთს არის საპატრიარქო და ბალანსი ამ ქვეყანაში უჭირავს უწმინდეს. ამაზე საერთოდ არავინ არ დაობს და იმიტომაც არის დარტყმის ანუ პირველი სამიზნე სწორედ ეს ინსტიტუცია. აბა მეტი რატო? იმიტომ რომ იციან, რომ ქართული ხალხის აბსოლუტურ უმრავლესობას ჯერა უწმინდეს ის და უყვარს და პატივისცემა. იმიტომ რომ უწმინდეს აბსოლუტურად ყველა უყვარს. ეს უწმინდეს შეუძლია, მე არ შემიძლია რომ ყველა მიყვარდეს. ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, ხო? კი, შეიძლება ვიღაცაზე მეტი მიყვარდეს, ვიღაცაზე ნაკლები მიყვარდეს, მაგრამ მე არ შემიძლია ბოკერია მიყვარდეს და მაქარაშვილი, ხო ხდები, რა ვიცი, არ მიყვარს და რა ვქნა, ხა? კი. ქრისტიანობა შეიძლება სხვანაირად, მაგრამ არა ვარ მე ჯერჯერობით ამ სიმაღლეზე სამწუხაროდ, ხო ხდები? მაგრამ აი უკვე ყველაფერი ემსგავსება მასკარადს. ანუ აი ამათი ტაკი მასხარაობა. ეხა 25-ში ამათ იმას რა ქვია, დაარჭობენ ხიშტი მინუს 200-ის, ხო ხდები? მე ესენი ადგებიან და გამოცვივდებიან და აი ევროპა წაგვართვეს, თითქოს აი ხა მაქარაშვილის ბაბუა კრუასანთან და კაპუჩინოსთან ერთად გარდაიცვალა ეიფელის კოშკის ქვეშ, ხო ხდები რა? და აი მოინატრა მაქარაშვილი არა რა რაგვარია? კი, მაქარაშვილი, დიღმელაშვილი. ხო, დიღმელაშვილი, თუ რა, დიღმელაშვილი საერთოდ იმაზე დარბოდა, რა ქვია, ჯორჯ ბუსის ქუჩა აქ რატოაო, ის დაარქვითო, ლენინის ქუჩაო თუ რაღაც, ანუ 5 წლის უკან იმას ჯორჯ ბუსის ქუჩა აღიზიანებდა და დღეს გეი პრაიდი უნდა ჩაატაროს, ხვდები? ეს მაქარაშვილი კიდე ერთი 5 წლის უკან გულუა შემოიყვანა ვიღაცა ტროცკისტი, ხო ხვდები? და გინდა არ გინდა ეს არის საქართველოს გადამრჩენელი, რომ ეხა დგას და იმას რა ქვია, შარლ მიშელის ჩულქებს იფიცება. ანუ აი ეს ამ თელი თემა, ხვდები? ანუ ეს არის სიგიჟე. ეს არ არის ნორმალური პროცესები. ეს არის პროცესი, რომელიც ქართველი ხალხის მოთმინებას, აი ბოლო, აი მე მგონი ქართველი ხალხის მოთმინებას პირას გაზდის სადღაც, ხო ხვდები? თორე აი დიდი ხანია უკვე ავსებული უნდა იყოს და აი გადავსებული, თორე აი ამათ რო უყურებ, აი ადრე ბრაზი მქონდა, მერე აგრესია მქონდა, ეხა უბრალოდ ირონია პირდაპირ გეტყვი რა, რომ აი რო უყურებ, ისეთი საცოდავები არიან ერთმანეთს რო აჯერებენ თან, რომ აი რამდენი ვართ, რამდენი ხართ, მაინც თქვენზე მეტი ვართ ყოველთვის, მერე დაგჭირდება ნახავთ და თან ჩვენ ის ხალხი ვართ, ვინც ამ ქვეყნის გამო მუშსაც გაიქნებს, ხელსაც გაიქნებს და იარაღსაც აიღებს, უდაჭირდება და თქვენ ხართ ხალხი, რომელიც ომის დროს გარბი ხართ იმის, რა ქვია, კალაშნიკოვის ტყვიაზე სწრაფად. აი ეს აი ამ ხალხის კატეგორია. ანუ ხალხი, რომელიც ქართულ ჯარში მსახურზე უარს ამბობს, ის ხალხი მე მიხსნის ქვეყანა რატო უნდა გიყვარდეს და ომი რატო უნდა
გავმართოთ რო რამე იყოსო დამოუკიდებლობა უნდა და რა დამოუკიდებლობა უნდა დაიცვა შე ოჯახაშენებულო ხელში ავტომატი არ ჭერია ახალ წელს იმას ისვრი რა ქვია წყლის პისტალეც აი რა უნდა რა უნდა ისრულო სად უნდა იომო რა უნდა გააკეთო საერთოდ არიციან რა არის შეიძლება ხლაპუშკით მოიკლან თავი აი ეს არის აი ამ ხალხის შემადგენლობა და ეხა გვიხსნიან რაღაცებს რომ აი სალომე ზურაბიშვილმა ჩაატარა ერთი აქცია რაღაც ქელეხის მსგავსი ხო ხტები მე რე ამათმა გამო ქელეხის რაოდენობის ადამიანები არ ყოფილა ხო ქელეხსაც გააჩნია კი ბატონო ხე სამეგრელოს კრიტერიუმები თუ გავზომავთ არისო ქელეხიც კი ბატონო იქ ბევრად მეტი ადამიანი მიდის ხო ნებისმიერ პანაშვილზეც მაგრამ მე რე ესენი გაერთიანდნენ ეხა რაღაც ვაფშე სიგიჟეები წავიკითხე ის რა ქვია 24-ის აქცია შეიძლება ოცნების დეპუტატების შეერო. ზარქუამ აღნიშნა, რომ ისიც ალბათ მივიდოდა, თუმცა მოგვიანებით პარლამენტში გაკეთა კომენტარი, შეუძლებელია ამ აქციაზე მივიდა, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის წევრები არიან. ზოგადად ქართული ოცნების მხრიდან აი ასეთი შეფასების გაკეთება, რომ ოცნება ამბობს, რომ ევროპისკენ მიმართულია. არაო, ზარქუას მიმართ, პირდაპირ გეტყვი, ცუდად განწყობილი, მაგრამ ეთყობა მძიმე დღე ქონდა, პირდაპირ გეტყვი დღეს და რაღაც არისო ინფორმირებული. მოგვიანებით დაგმო თავისივე განცხადება. გასაგებია, ჯობს გვიან ვიდრე არაზროს იმედია ბატონი ირაკლი ამის მერე ესეთ რაღაცას არიტყვის ნაცების აქციაზე უცნება. პრინციპში ხა შეიძლება პირადად მას არ ეხება, მაგრამ მალე ისე არიან ერთმანეთს შეიძლება ერთმანეთს აქციებს და დროშები და მაიცურები არის. ისედაც რომ ვერ ხედავენ იქ ნაციონალური მოძრაობის ხელს და რომ ამბობენ რომ სირცხული ეს ორგანიზებული აქციაო, უცნების წარმომადგენლები და თან ამბობენ რომ არსად არის სირცხული ამათვის ვინ არიან? ყარაჩოღელები თუ ხო ნაც მოძრაობასთან არაიგივებს რიგი უცნების დეპუტატები. სირცხულია არის ნაციონალურ მოძრაობაზე უარესი სირცხვილი. აი პირდაპირ გეუბნები რა, იმიტომ რომ აი ესეთი სახეები ყავთ, რომლებიც იმას ჩახდილებმა მიუშვიეს უკანალი ოკუპანტს. აი ესა მაგათ შემადგენლობა და ამითი აპირებდნენ ომის მოგებას. ახლა აი ეგ მაგ უკანალში უნდა გაარტყა ერთი ისკანდერი ამათ, ხო ხვდები რომ ანუ გაიგონ რომ ვერუშველის ვერაფერი, მაგრამ ჩვენ რა დავაშავეთ, აი ეგა მთელი თემა, ხო? ანუ ქართველმა ხალხმა რა დააშავა თორე ესენი მართლა ღირსები არიან ყველაფრის ესენი ერთ კუნძულზე რომ მოაკუჩო და მან მართლა და ერთი რაღაც ბალისტიკური რაკეტა ესრო ამაზე არის ალალი პირდაპირ გეუბნები ჩვენ რა შუაში ვარ ჩვენ რა დავაშავეთ არ ვიცი ხა მე როგორ წავა ეს პროცესები მე არ თვლი რომ ამათ 24-ში რაღაც ჩვეულებრივი აქცია ექნებათ ალბათ თავრობამაც იცის ეს ყველაფერი და ალბათ მზად არის ჩვენ ყოველთვის მზად ვართ. ეხა წინა 20 ივნისის დროს რაღაცა ლოკაციებზე მოვიდნენ და აი ორკები შეიკრიბნენ და რაღაცა იმას ირმა გორდელაძე წერდა სხვათა შორის ინფორმაცია მაქვს რომ უკანი იყვნენო. კი რამდენი ხანია ამერიკაში იყო ირმა გორდელაძე? არა, ვინ იყვნენ უკანო? ა მორგოშია და მისი ხალხი უკან იყვნენ სკოლის უკან მანქანებში და იქიდან აკვირდებოდნენ პროცესებს. ესეთი პოსტი დაწერა სხვათა თბილისის რა მაგრად სოდნი ამ დედალამას აი ვაიმე მოკლედ ანუ ეს კალი ინფორმაცია მაქვსო ეს რომელი სკოლის უკან ვიყავ ვითო კაცო? Ну, პირველი კლასიკური გიმნაზიის უკან. ო, კი. ეგრეა ქალბატონო ირმა. 24-ში ვიქნებით იმაში, რა ქვია, პარლამენტის კიბეების ქვეშ. აი, დეგენერატები არიან. აი, ხო ხვდები ხა? ირმა გორდელაძეს რო აზრს ეკითხები და იმას რა ქვია, ირმა გორდელაძე რო მასწავლებელია სკოლაში. ქართული ოცნება კი არა. ამას უნდა ერქვეს ქართული გაუგებრობა. აი პირდაპირ გეუბნები, აი ეს არის ისტორიას ასწავლის ქალი, რომელსაც კაცი ქალისგან ვერ გაურჩევია და იმას რა ქვია, LGBT პროპაგანდას ეწევა. ხვდები? და გაუკეთებია ყაბალახი რაღაც თანამედროვე ფორმით, თვითონ გონია და დაყდის იქით-აქით იმის რა ქვია, მაისის ბაყაყივით, ხო ხვდები? და რაღაცას მაიმუნობს. აი ესა, აი ირმა გორდელაძე არის მართლა ამათი სახე. აი სახია ნახე, აი ყველა მამათ უნდა დაიხატონ ირმა გორდელაძე მაისურზე, ხვდები? რომ აი ნამდვილი ქართველი ქალი სახე ამათ უნდა იყოს აი ეს. აი ეს ქალი პირდაპირ გეუბნები, რომელიც იმას რა ქვია, ბავშვების ექსკურსიის ფულს სლოტებში აგებს. ანუ შეჭამა ექსკურსიის ფული რა. და მე რე ალტინფოს ოფისებთან მოდის, რომ ვიზა ჩაურტყან და ჩავიდეს და რა ვიცი, იმის თავისუფლების ქანდაკებასთან სურათი გადაიყო, რა ვიცი, ჩაიძირა, მე მგონი ის ქანდაკება ეს რო დაინახა, ხო ხვდები? ანუ აი რაღაც კოშმარი, აი შეხედე, ვინები არის, რა სახეები ყავთ, ან საიდან მოვიდნენ.
ნა ვიზუალიზაციაზე კი არა მაქვს გამახვილებული რაღაცა ყურადღება ხო ხა მაგრამ აი ან რა სახეები აქვს ან რა საუბრის მანერა აქვს ან რეებს ბოდავენ საერთოდ ეს არის პირდაპირ გეტყვი ამათი დასასრული ამის მერე აქ ამათი ჭაჭანება არ იქნება ხო აპრავებენ იმ რაღაცა იქ რო ზელინსკი თეთხენზე ამხედრებული ხა მოსკოვს მიადგა ხო ხდები და ზარა და ზის დაკოკაინებული ციყვივი და იხვეწება მიშველეთ მიშველეთ ხან იარაღი არა აქვს ხან დედა უნდა ხან ცუდათა ხან დახმარება უნდა აი უკრაინელი ხალხი რა დღეშიც არის ეს არის თავიდან ბოლომდე აი ამ ევროპელების დამსახურება და თავისთავად ხარდი ამერიკის შეერთებულ შტატების ხელმძღვანელობის და არა ხალხის ხო როგორც არც თლიანად ევროპაში მაცხოვრებელი ხალხი ესენი არიან ვირიშვილები აი პირდაპირ აი მამაც სხვა სიტყვა არ აქვს. ამათ არ უნდა დაუძახო, ამათ უნდა დაუძახო ის რაც არიან. აი ეს ყველანი არიან ვირიშვილები. იმიტომ რომ აი თავისი პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე ამხელა ქვეყანა გაასწორეს მიწასთან. იმის გამო რომ რუსეს დაუწერონ სანქციები, ოღონდ ის რაც თვითონ აწყობს და ამ დროს ყოველ დღე რუსებისგან მილიარდობით დოლარის ენერგომატარებლებს და რესურსებს ყიდულობენ, ხო? ანუ ესენი აი ესენი და აი ეს ზელინსკი პროექტი ჩეულებრივი გლობალისტების რომელიც შეტენე საწყალ უკრაინელ ხალხს და უკვე ყოველდღიურად უფრო და უფრო მეტი უკრაინელი ხდება და რა ვიცი აი ფრონტის ხაზიდან რა ვიდეოებსაც ხედა 80% არის რომ ტიპს რო წინა ხაზზე გაუშვე პირველივე შესაძლებლობის ბარდება ტყვეთ იმიტომ რომ იცის რომ ეს არ არის მისიონი მე არ ვიძახე უკრაინელი ხალხი, შიშარა ხალხია, მებრძოლი ხალხია, ომობს კიდეც, რა თქმა უნდა, იქ არიან აზოვის ბატალიონი და სხვადასხვა რაღაც ფაშისტური შენაერთები, რომლებიც პირდაპირ ვიძახე არიან ფაშისტები, მაგრამ ხო ომობს იქ ხალხი, მაგრამ ვინც არ ომობს, ისიც იმიტომ კი არ ომობს, რომ ეშინია. იმიტომ რომ ხდება რომ რაღაცა მასკარადში და სისხლიან შოუში იღებს მონაწილეობას, ესა მთელი თავი. აი, შეხედე კადრია, ხა თქვენთან გამოტანილი, აი ეს ვიღაცა 300 ლეონიდასივით რო ლაპარაკობდა, ხო ხტები 300 სპარტანელები არიან რო იძახოდნენ გირჩელები, რო აი ჩვენ ამას არ დავთვლით, ეხა ზის რომელიღაცა სიზოში და კარტოფილს თლის. ეს ეს ჯერჯერობით ალბათ, მერე ალბათ კარტოფილებით ამას გათლიან, რაღაცა იქნება, ხო ბოლოს, როდესაც ეს ყველაფერი გადაწყდება და რა ვიცი, პასტა და ფურცელი ვერ გააგდებინეს, კედლებზე წერენ ჩვენებებს, ხო? ანუ აი ეს არის ამათი რეალური სახე. ეს არის ამათი რეალური სახე, კეზერაშვილი ამათი რეალური სახე, რომელმაც ომის დროს ჩვენი შინდისის გმირების, ანწუხელიზე სხვა გმირი ბიჭების სისხლზე იშოვა მილიარდობით დოლარი მოხლია აქედან გადამალა ისრაელში და ევროპაში და ეხა კიდე რაღაცა იმით რა ქვია ტელევიზიები და პარტიების დაფინანსებით უნდა რომ ეს ქვეყანა მეორეჯერ გააძროს ომში, იმიტომ რომ ისევ ფული იშოვს, მაგრამ აქ ხო ხედავ რომ ფული ყველაფერს არ შვება, ეხა ფორმულას აქვს ჩვენზე დაახლოებით ალბათ 10ჯერ თუ 15ჯერ მეტი შემოსავალი. მაგრამ რეიტინგით, მაგრამ რეიტინგით ჩვენ ვართ უფრო წინ, მიუხედავად იმისა, რომ 40%-იანი დაფარვა სილქნეტის არ გვაქვს. სილქნეტი რო გქონდეს, ჩვენ ჩაუქროლებდით უკვე არა მარტო პოზიტივის, არამედ ძალიან ბევრ არს, მათ შორის სამთავრობო არხებსაც, რომელიც ამათ აქვს, მაგრამ არა უშავს. ჩვენს დაბლოკვას აზრი არ აქვს, ჩვენ ვიზუალებს მოკლე-მოკლედ აზიარებენ, მთლიანი გადაცემები გადააქვთ, ხალხს აინტერესებს. იყო ესეთი ესე ვთქვათ, კომუნისტების დროს, რეჟიმის დროს, ესე პრეტენდენტი რო ჩუმად უსმენდნენ იმის, რა ქვია, გოლას ამერიკა, ანუ ამერიკის ხმას, აი რადიოებში რო აბა რა ხდება და დაახლოებით აი იმისა სიტუაცია ალტიმფო შემთხვევაში პირდაპირ გეუბნები. ანუ ყველა ერთმანეთ ჩატებში უგზავნეს აი ამან ეს თქვა, აბა ამას მოუსმენ, ანუ იმასაც ვერ ხვდებენ, რომ ამით ჩვენ გვაძლიერებენ და პოპულარულებს ხვდიან უფრო და უფრო, ხო ხვდები? და ჩვენი მხარდამჭერები დღითი დღე მატულობს. იმიტომ რომ ჩვენი ესე ვთქვათ, პოლიტიკური ხედვა არის ქართველი ხალხის აბსოლუტურ უმრავლესობასთან თანხვედრაში. ამაზეა საუბარი. იმიტომ არა აქვს ამათ არაფრის თავი, რომ აი ეს უნდა რა ისი რა ვის რა უნდა უკნათ. აი რა არიცით საძვივართ, არიცით ჩვენი ოფისები, იმას რა ქვია, ვინმე იმით ქვენსავით იმიდადის კუჩა კუჩა ჩუმჩუმად პადიეს პადიეს თუ რა მოდი ვინმე თუ რამის თავი ხო ქენით აბა ვინ რას იზავთ
მაგრამ მე ხოიც როგორ ხდება, დედიკო მიშველე პირველივე პოლიციის განყოფილებაში წერენ იმის, რა ქვია, ვეფხისტყაოსნის თანამედროვე ვერსიას და ტირიან და ტევე პირველი, ტევე მეორე, ტევე მეშვიდე, რა ვიცი, ვინც კი არის ამ თავარი არხი, არ ამ თავარი არხი და კივიან, წივიან და რა ვიცი, აგდის, რა ქვია, ხან რა ფორმა და ხან რა ფორმა. იმიტომ რომ იციან რომ ამ იდეების უკან დგას ქართველი ხალხი. თორე აქცია ეხა, რა ვიცი, ამაზე დიდი აქციას მოაწყეს ნაცებთან დაახლოებით ამხელა არჩევნების წინ, რესპუბლიკის მოედანზე კი არა, იმაზე, თავისუფლების მოედანზე, ხო? და მე ამათმაც მიაზომეს ბოდიში ჭუჭუ, რომ ის რა ქვია, ჩვენ უფრო მეტნი ვართო და ოცნება ვითომ უფრო მეტი გამოიყვანა. და ეს არის რა, ერთმანეთს აზომებენ ამ რაღაც სასქესო ორგანოებს, რომ ვის უფრო დიდი აქ და ის რა ქვია, ვინ უფრო მაგარია. აი ეს არის ამათი პოლიტიკური ის რა ქვია, მდგომარეობა, პირდაპირ გეუბნები რა და მაგრამ ბიჭებო, მაგას ფუნქცია აქვს თავის, უნდა გამოიყენო. რომ იცოდე, ოღონდ სწორი მიმართულები და რაღაცა უნდა გამოიღოს შედეგი, მაგრამ ესენი ერთმანეთს თავში ურტყავენ ამ ყველაფერს, ხო ხდები და არიან ამ სასაცილო მდგომარეობაში, რა სასაცილო მდგომარეობაშიც არიან, მაგრამ ну, რა ვიცი, ხა მე მგონი რომ ეს არის უკვე პიკი. ეს ყველაფერი ჩაილვის ძალიან მალე. მადლობა ღმერთს, რომ ეს საომარი ვითარებაც ალბათ უკვე რამდენიმე თვეში გაიწოვს და რაღაცა კონტურებში, ესე ვთქვათ, შეჩერდება ეს ომი. მე დაახლოებით კი ვიცი რა კონტურებში და ეს კონტურები უკრაინისთვის საერთოდ არ არის მომგებიანი. სამწუხაროდ უკრაინისთვის, მაგრამ ეს არის შედეგი, რაც იყო პროგნოზირებადი, როდესაც ბორის ჯონსონს დაუჯერებ. მოდი ნახოთ ზელენსკის მთავრობის წარმომადგენელი არახამია, რომელიც ომის პარალელურად იცლის იმისთვის, რომ უსმინოს ღარიბაშვილს და შემდეგ ამაზე უკვე კომენტარები გააკეთოს და ვიდეო მიმართვებით ჩაწეროს. უსმინოთ არახამიას. გამარჯობა საქართველო. Хочу записать это видео. Варцелев вам видеос, рата გავამჟღავნო სიმართლე. იმ ფეიკის შესახებ, რომელსაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი ავრცელებს. პარლამენტში გამოსვლისას მან აღნიშნა, რომ თითქოს არახამია ევროპასა და ამერიკაში ვიზიტებისას დაჟინებით ითხოვდა არ მიეღო საქართველოს კანდიდატის სტატუსი. პირველი, ევროპაში არახამია არ ყოფილა. მეორე, ამერიკაში იმყოფებოდა იმიტომ, რომ განევითარებინა ის კონცეფცია, რომ ივანიშვილი პრორუსული გეგმის ოლიგარქია, რომელსაც ყავს მარიონეტული ხელისუფლება, რომელიც ქართულ ხალხს, რომელსაც ევროპა უნდა, ატყუებს. ბოლო მიტინგმა, რომელიც საქართველოში გამართა, აჩვენა, რომ ქართველები ევროპის ნაწილი არიან და საქართველოს სურს ევროპის ნაწილი გახდეს. ჩვენ, როგორც უკრაინის ხელისუფლება, დავეხმარებით ქართულ ხალხს, ევროკავშირის წევრი გახდეს. არ მიაქციოთ ყურადღება საქართველოს მართველი ხელისუფლების ფეიკებს, პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილის ფეიკებს, რომელიც არასანდო ინფორმაციებს ერთი ოლიგარქის შეკვეთით ავრცელებს. დასანანია, რომ საქართველო კეთილის მსურველი ადამიანები, რომელმაც ჩვენი დევნილები შეიფარეს და რომლის შვილები ჩვენს რიგებში იბრძვიან რუსების წინააღმდეგ, დღეს ოლიგარქის ტყვეები გახდნენ. ქართველებო, გამაგრდით. დარწმუნებული ვარ, რომ ევროპის გზაზე ჩვენ დიდი მომავალი გველის. ალბათ ამ გადმოსახედიდან უკრაინელები უფრო უნდა გამაგრდნენ და არახამია. ეს ძალიან მაგარი ტიპია. რა არახამია? ტიპი არის ერთი უნიჭო დიჯეი. გესმის? ანუ ისეთ მუსიკას უკრავდა თავის სიმღერებს თვითონ ვერ ცეკვავდა. გესმის? ანუ ეს არის ეს DJ Brownio თუ David Brownio თუ რაღაცა ერქვა. ამას უბრალოდ გვარი აქვს ქართული, ხო ხდები? ამას საქართველოს არც არსი იცის, არ ჩინა არსი, არც ისტორია, არც არაფერი. დადის აი ეს რაღაც იმას სელფებს იღებს თავისი პრეზიდენტივით ხან რომელ იმაში აკოპთან, ხან რომელთან ოღონდ კიევში, სადაც ომი არ არის და გამოდის და მოძრავს საქართველოს. ჯერ აი რა არახამია, ქართული ისწავლე შვილო, რა ის საქართველოზია საუბარი, ბოლო-ბოლო თუ ქართველობაზეა ლაპარაკი, ხო და აი ამისთან არახამიების დონეზე რო წდება ევროპაში რამე, ვერ ქონიათ მაგათ კარგად საქმეს, ფაქტია, იმიტომ რომ არახამიას აი არაფერი არ უნდა გითხო. ყველაზე დიდი არახამიას რაც შეიძლება გითხო, რომელი საათია. ანუ თუ გაინტერესებს დრო მონაკვეთი. შეიძლება ეგეც ვერ გითხრა, ეს დებილია, ხო ხვდები, მაგრამ ეხა სადაც არახამია ის კიდე ის უყავთ ის ორალური სექსის კორიფე, ის რა ქვია, როგორი არესტოვიჩი, ის კიდე პოდოლიაკი და ესენი და ესენი არიან, აი ჩეულებრივი რაღაცა ის არის, აი რა ვიცი, აი საგიჟეთი უკრაინაში, ხო და პრეზიდენტად ყავთ ვიღაცა, იმას რა ქვია, კავენშიკი
რომელიც იქაც ძალიან მაგარიც ვერ იყო პირდაპირ გეუბნები. გიჟები არიან ესენი, აი ან რა ხალხია, ან რას ბოდიალობენ, ან საერთოდ რა უნდა, თან რა სერჩიან ამ ქვეყანას, ან ჩვენგან რა უნდა. ძაღლი შინ არ ვარგო და სანადიროდ გარბოდაო, ხო მიხვდი? ანუ ჩვენს საქმეებში დასერევი, შე ზოდიაკოთი დებილო, ანუ წადი და შენ ქვეყანას მიხედე, ხო იმეს 50 მხრიდან რო გიტევენ, ანუ ჩვენ რა შუაში ვარ, ჩვენ რატო ცალიათ? ან რაში ვჭირდება ჩვენ ამ ვიღაცა კლოუნების დამოწვრა? ანუ რას გუშაი, რას ჩალიჩობენ? ანუ ჩვენზე დარდობენ? აი ლოგიკა რა არის, ხო? ჩვენზე კი არ დარდობენ, ჩვენ რომი უნდათ? ჩვენთან დესტაბილიზაცია უნდა, ჩვენთან არეულობა უნდათ. იმიტომ რომ რუსეთის ფრონტი, სიტყვაზე რუსებმა ფრონტი გაყონ ორ ნაწილად და ნაკლები და ნაკლები ზიანი მიიღონ თვითონ, თორე რა შეაინტერესებს? ეხლა არახამია დარწმუნებული ვარ საქართველოს რეგიონებიც არის ის რამდენიან რუკაზე ვერ განახებს, ადა იმერეთიან, სადა პირობითად სამეგრელოან, არ ვიცი ეს აჭარა. არაფერი არ იცის. საერთოდ, უბრალოდ უნდა რომ აქ ავარია იცის სადაც მიშა. ხო, ну მიშა არის იმაში, რა ქვია. იქ არის სადაც ესეც მალე მოხდება. ანუ არა, მიშა ჯერ სამანტყოფაშია. მიშას რა ჭირს სამანტყოფაში? ჭკნება. როგორც ბადრიჯანი სიცხეში. აა, როგორც ბადრიჯანი სიცხეში, ანუ მიშა ჭკნება მართლა სამანტყოფაშია? კი, გაგიკვირდება და სამანტყოფაშია. ვა, მოკლედ ეს მიშა თვალსა და ხელშუა მართლა ჩაგვიჭნა რა და ეს მიშა საერთოდ აი ეს ხო ცალკე ფენომენია, ხანდახან რო ვფიქრობ, აი ყოველას მაგირუათ მრცხვენია რომ აი ამისთანა დებილი როგორ შეიძლება 9 წელიწადი ყოფილიყო საქართველოს პრეზიდენტი. აი ეს რაღაც აი არარაობა, აი ტიპი რომელიც ამაზე ფარჩაკი პატიმარი არახსოვს საქართველოს პენიტენციალურ დაწესებულებას არას დროს და აი მეციხოვნეების დრო რო იყო ხო შუა საუკუნეში, მაშინაც ეგეთი საწყალი და გაფარჩაკებული ტიპი არ ამგონია ვინმეჯდარიყო რა. ანუ აი სასაცილო, აი ამას რო ჩვენი შთამომავლობა ნახავს და ჩვენი შვილები რო გაიზრდებიან, მართლა პასუხს მოგთხოვენ რომ აი ეს დებილი თქვენი პრეზიდენტი 9 წელი იყო, თქვენ რას აკეთებდითო? ხო, ну ალბათ ამ შვილი შვილებიც მოგთხოვენ მაგაზე პასუხს, მაგრამ ну რა აზრი აქვს ხა, ხო იცი ხა, აი ეს პრინციპში ხა არის ბოლო მომენტი რა ამ ყველაფრის რა. ხო ხვდები ხა 24-ში მივიღებთ უარს, მე ამაზე აწევენ ტემპერატურას, ესენი გამოვლენ, ალბათ გაუმკლავდებიან, თუ არ გაუმკლავდებიან არც ეგა პრობლემა, ქართველი ხალხი გაუმკლავდება ორივეს ერთად, არც მაგის საფრთხებს ხედავ პირდაპირ ვიძახი და ბოლოს მოგვიწევს მაინც ყველაფერზე ფარდის ახტა და ირაკლი ღარიბაშვილი გამოვა და ბოლოს იტყვის საზეიმო ვითარებაში სიმართლეს, რომ თურმე ვისთან აქვს საქმე და რას უჩალიჩებდა ევროპა და რა ხდება და როგორ ხდება. ეგ არის ამ ყველაფრის ინდური ფილმივით ჰეპი ენდი. თუმცა 24-ის შემდეგ მოდის უკვე რამდენიმე დღეში პრაიდკვირი, რომელიც დაანონსებული, რამდენად იქნება ერთ 24-დან გამომდინარე როგორც წავა მოვლენები, ეგრევე გადაწყდება სიტყვაზე რა იქნება ორში და იქნება საერთოდ თუ არ იქნება. ну თუ ყველაფერმა ნორმალურად ჩაიარა ალბათ ამ პროვოკაციას დაგეგმავენ და თავიანთი რაღაც ჯურღმულიდან დააპირებენ ესე გამოტასავებას, ჩვენ თუ ყურადღებით არ უთმებით, მაგრამ ჩვენ ათასობით ადამიანის მობილიზებას ვაკეთებ და პირდაპირ გეტყვი მოუწევთ ამ რაღაცა ღონისძიების ჩატარება ძალიან ვიწრო წრეში, იქ არ იქნება საზეიმო განწყობა, მაგასაც გეტყვი და შიგნით იქნებიან, როგორც აი გერმანელი ტყვეები ჩაატარეს ერთ დღეს მოსკოვში, თუ არ ვთქვი 42 წელი იყო, დაახლოებით ეგეთი პროცესია იქნება, სადაც დედას აგინებენ ამბანის მიხედვით, რაც სამწუხაროა და ცუდია, მაგრამ ხალხი ეგრე გამოხატავს მათ მიმართ აგრესიას, იმიტომ რომ იციან რომ ესენი პროვოკატორები და ერის მოღალატეები არიან. ღარიბაშვილმა დღეს რომ ამათ მოღალატეები დაუძახა არტყვის მაგაში, ნამდვილად ჩვენი ქვეყნის მოღალატეები არიან, უბრალოდ აი მოღალატეებს თან წინ პარლამენტში რატო ზის, აი ეგ ვერ ამოხსენდი მე ვერც ღარიბაშვილის დროს და ვერც გახარიას დროს და ვერც კვირიკაშვილის დროს და ნუ ვინც იყვნენ ბახტაძე და სხვანი და სხვანი. მაგრამ ამის დრო დადგება რა, დადგება ძალიან მალე, ამათმა იციან რომ ეს არის ბოლო მათი ესე ვთქვათ კუდის გაქნევა, თუ რქის თუ რა ვიცი რაც აქვთ, ეს ყველაფერი გაიწოს. ფაქტი არის ერთი რაღაცა რა, ეხა ყოველგვარი რაღაც პათეტიკის გარეშე ვიტყვი რა. ყურე
როდესაც ვინმე ვინ რო ერთი მხარე რომელიმე ედავება ჯერ უნდა შეთანხმდნენ ეს დავარითი უნდა გადაწყვიტონ ანუ თუ ჩემი საზომი ერთეული არის ბიბლია და შენი არის კონსტიტუცია მე და შენ ვერაფერზე ვერ შეთანხმდებით ესმის კონსტიტუცია იმისთვის არის შექმნილი რომ უნდა იყოს მორგებული კანონები და ყველაფერი ამ ქვეყნის ადათს წეს ტრადიციებს რელიგიას და სულ ყველაფერს ჩვენი კონსტიტუცია არის გაუგებარი რაღაცა ჩანაწერების კრებული სადაც ძალიან დიდი ნაწილი საერთოდ ქართული ხალხის მენტალობასთან თანხვედრაშიც კი არ არის ამიტომ ეს ყველაფერი მიდის იქითკენ და ამას უკვე ჩანს ცხადად რომ ქართულ ხალხს მოუწევს აირჩიოს გზა და ძალიან მალე ან ქრისტეს გზა უნდა აირჩიონ ან ბარაბას გზა უნდა აირჩიონ კაცობრიობამ ვერ აირჩია ეს გზა 2000 წელია მაგრამ ქართული ხალხი მე მგონი ყველაზე პირველი დადგება ამ გზაგასაყარზე და ზუსტად ვიცი რომ ქართული ხალხი ზუსტ არჩევანს გააკეთებს ღმერთის მხარეს დაიჭერს და ის ხალხი ვინც ომი გამოუცხადა ღმერთს ძალიან ძალიან ძიმე დაიჯება. იმიტომ რომ შეიძლება არ ვიცი გერმანიამ მოუგოს ომი ბრიტანეთს, ბრიტანეთმა ტაილანდს, ვიღაცამ ვიღაცას, მაგრამ ღმერთთან ომს ვერასდროს ვერ მოიგებს. პირდაპირ გეუნები და ქართული ხალხი დღემდე საერთოდ რო ვართ და მოვედით, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი რწმენის წმენდაში გაჯერებული ქართველი ვაჟკაცების სისხლით მოსული ქვეყანა. ყველაფერი რითი ჩვენ ვამაყობთ, დაკავშირებულია ღმერთთან, ჩვენს გმირებთან და იმ საქციელთან, რომელიც არის დაკავშირებული ჩვენ წმენასთან. ეს იქნება 100,000 მოწამე, ეს იქნება დიდგორი, ეს იქნება ხრესილი, ეს იქნება ბასიანი. ყველაფერი ჩვენი აღზევება და ყველა ჩვენი წარმატება არის დაკავშირებული ღმერთთან. ქართველი ადამიანი არის ქრისტეს მეომარი. პირდაპირ გეუბნები, თუ ის არის საერთოდ ქართველი, ანუ შინაარსობრივად ქართველს ვიძახი და არა არახამიასნაირ ქართველებს, ან პირობითად ვიღაც მაქარაშვილისნაირ ქართველებს. ამიტომ ამ ბრძოლას ქართველი ხალხი ღმერთთან ერთად გამოიმარჯვებს. საქართველო არის ერთადერთი მართლმადიდებლური ქვეყანა, სადაც 17 მაისს აღნიშნავთ ოჯახის სიწმინდის დღეს და სხვა არაფერამ სიგიჟეებს და ამას ღმერთი ჩვენ დაგვიფასებს. მიუხედავად ამდენი განსაცდელისა და პროვოკაციების, ასე ჩვენ გვიწყობენ, ამაზე უარესი პერიოდები გაუვლია ქართულ ხალხს, ამაზე დიდი განსაცდელი, ამაზე დიდი პრობლემები, მაგრამ საქართველო ისევ არის შეიძლება არა იმ კონტურებში, რა კონტურებში ჩვენ გვინდა, მაგრამ ეს კონტურების ღვთისწყალობით შეივსება როგორც ჭრილობა პირდაპირ გეუნები და ეს ქვეყანა იქნება ერთხელა სამუდამოდ ერთიანი და ეხლა როდესაც ხალხი ზის და ნერვიულობს რომ რა იქნება მე მინდა ქართულ ხალხს უთხრა რომ ეხლა ჩვენ იმაზე ახლოს ვარ ცოხუმთან და იმაზე ახლოს ვარ სამაჩაბლოსთან ვიდრე ვინმე წარმოგიდგენიათ იმიტომ რომ ჩვენ ვართ ერთიანი ჩვენ ვდგავართ ერთად ჩვენ გვაქვს ერთი და იგივე ღირებულებები ქვეყნის აბსოლუტურ უმრავლესობას და ამათი მასკარადები ჩვენ ვერაფერს ვერ დაგვაკლებს. პირდაპირ გეუნები, ეს არის წარმოუდგენელი და 5 ივლისიდან მოყოლებული ეს ტალღა, რომელიც გარდაიქმნა უკვე არ ვიცი ცუნამში, ამათ ერთ მშვენიერ დღეს და ეს დღე უკვე უფრო და უფრო ახლოსა, უბრალოდ აი გააქრობს ყველაფრისგან. პირდაპირ ვიძახი და როგორც მოქალაქეთა კავშირი გაქრა 2003 წელს ეს ზუსტად ეგრე გაქრება ეს პოლიტიკური პარტიების აბსოლუტური უმრავლესობა პირდაპირ გეუნები და ეს ბრძოლა დასრულდება ისე როგორც საბოლოოდ სრულდებოდა ყოველთვის ანუ ქართველი ხალხის გამარჯვებით ვისაც უნდა რუსეთუმეები გვეძახონ ვისაც უნდა პუტინის აგენტები აი რაც უნდათ ის იძახონ საერთოდ არ მაინტერესებს ფაქტი ფაქტად რჩება რომ ეს ქვეყანა არის უძლეველი იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მისია, არანაირი ლოგიკა არ არსებობს იმაში, რომ ეს ქვეყანა წესით უნდა არსებობდეს.
ამხელა მტრებში და ამხელა ომებში და ამხელა ჭირვარამში. ხო, ანუ არ უნდა არსებობდეს. უბრალოდ ამ ქვეყანას აყვავს ესეთი რაღაცა გენეტიკური კოდი. რომ სადღაც 50-70 წელიწადში ერთხელ ან რაღაც იმის თანაპოლიტიკურ პროცესში იღებს მონაწილეობას, სადაც სოფლიო ისტორია იწერება ან იმის თანა შვილებს ბადებს, რომლებიც სოფლიო ისტორიაში თავისი წვლილი შეაქვთ, ხო? და ეხლა თუ დაუფიქრდებით, მიხვდებით, ხო? რამდენი ესეთი დიდი ქართველი დაბადებული ამ ქვეყანაში და რა პროცესებში გვაქვს ჩვენ საერთოდ მონაწილეობა მიღებული. ანუ ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელიც თემურ ლენგს შვიჯერეომა, გესმის? შვიჯერეომა. და არც ერთხელ თავი არ დაუყარა. ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელიც დიდგორი მოვიგეთ. ანუ ილღაზის ჯარი დავამარცხე და სადაც ჩვენი ეპისკოპოსები და სასულიერო პირები ხლით ხელში ომობდნენ ტვის წინააღმდეგ. ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელიც ხრესილი მოვიგეთ, ბასიანი მოვიგეთ. ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელსაც ჟიული შარტავა ყავდა, გაბისკირია ყავდა, ანწუხელიძე ყავდა. არ არსებობს, რომ ამისთანა ქვეყანა დააჩოქონ. წარმოუდგენელია ჩვენ მithumetes ის ხალხი, ვისაც მე ვეძახი უწმინდესის თაობას, მე ესე ვთვლი. მიუხედავად იმისა, რომ საბჭოთა კავშირში დავიბადე მე პირადად და შეიძლება დაბადების მოწმობაში SSR-ი მაწერია, მე ვთვლი, რომ მე ვარ უწმინდესის თაობა, ხვდები და უმეტესობა საქართველოს მოსახლეობის ვართ უწმინდესის თაობა. და ჩვენ ყავს იმხელა ნიშნულობის ეპოქალური, აი მე არც უწმინდეს რა შეფასება უნდა მოვლენა უწმინდესის სახით, რომ ამ ქვეყანას ესენი ვერ დააჩოქებენ. ანუ ურთიერთ გამომრიცხავი აქვს ყველაფერი, ხო? ანუ თავიანთი გამოკვლევებითაც NDA-ი, AIRA-ი თუ რავი, რა ჯანდაბები წქვია, ყოველთვის უწმინდესაა, ყველაზე დიდი რეიტინგი ყოველთვის. საპატრიარქო არის ნომერ პირველი ინსტიტუცია, მაგრამ ამ დროს იძახიან, რომ ქართული ხალხის არჩევანი არის, რომ ის რა ქვია, ბოკერია და იმან რა ქვია, მდინარაძემ ერთად კი არ იმღერონ. არა, ერთად თავრობა ჩამოაყალიბონ პირობითად, ხო? არა, ჩემო კარგებო, თქვენი კვლევები, თქვენი ნაშრომები, თქვენი რაპორტები, თქვენი ევროები დაახვიეთ და გაიკეთეთ უკან. აქ ესეთი რამე არ მოხდება პირდაპირ გეუნებით, აქ იქნება მხოლოდ ქართველი ხალხის წესრიგი და ქართველი ხალხის ესე ეგრეთ წოდებული პალაჟენი, აბა რას ელოდებიან? აბა რა რა უნდათ ეხლა, რომ ამ ქვეყანას ჩაობარებთ ამ ვიღაცა ვირიშვილებს? მოიქცევიან ჭკვიანად, კი ბატონო, გამოდით აქციაზე, იჭაჭანეთ, ერთმანეთი, რა ვიცი, გაამხნევეთ, დაიმედეთ, ზოგი ნატოს კარებში გაექანეთ, ზოგი ერდოღანთან მიექანეთ, ზოგი სადაც გინდათ იქ გამოექანეთ და რავი, ზოგი თაწმინდიდან გამოექანეთ, რაც გინდათ ისკენით, მაგრამ ეს ქვეყანა არის საქართველო და ამ ქვეყანას თქვენ რუკიდან ვერ წაშლით, ვერ მიიღეთ თბილისში მარიუპოლს, ვერ ჯვარიწერია ზესტაფონში იმას ბუჩას და ვერაფერს. პირიქით, ჩვენ ვართ ეხა ყველაზე უფრო მოწოდების სიმაღლეზე, მე ესე ვთვლი, და ჩვენ ვართ ყველაზე უფრო და ერთიანები და ეს ბრძოლა დამთავრდება ჩვენი, აი, უპირობო გამარჯვებით, პირდაპირ გეუბნები, უპირობო გამარჯვებით დასრულდება. მე არა ვარ ჩასაფრებულის პოზიციიდან და მიუხედავად იმისა, რომ თავრობის რიგი წევრები და განსაკუთრებით პარლამენტის წევრები 1000 სიგიჟებს და რაღაც სისულელეებს ბოდიალობენ, თავიანთ იმედებიან, რა ვიცი, ამ ტელევიზიებიანად, მე სახელმწიფოებრივად ვაზროვნებ ყოველთვის და ვიცი, რომ ამ მომენტში, როდესაც გადამწყვეტი მომენტია ჩვენი ქვეყნისთვის, მეტ ნაკლებად შეძლებს და გვარად არა ჩვენი პრინციპების, არა ჩვენი ტრადიციების, რელიგიის და ღირებულებების ხარჯზე, მაგრამ ჩვენ უნდა გავერთიანდეთ და თუნდაც ეს თავრობა, რომელიც შეიძლება უმეტესობას არ მოგწონდეს, არ იყოს იდეალური, უნდა ვიცოდეთ, რომ რაღაცა ფორმით უნდა დავიცვათ, იმიტომ რომ აქ ომი არ უნდა მოხდეს პირდაპირ გეთქვი რა, და აქ თუ ომი მოხდება, რაც დაუშვებელია და ვერც კი წარმომიდგენია, ეს ქვეყანა უბრალოდ არსებობას შერწყვეთ პირდაპირ გეუნები და ეს ვირიშვილები იყიდიან ბილეთებს და გაიქცევიან და ჩვენ დაგვრჩება, რა ვიცი, უფსკრული, რომელსაც
ჩვენ ვერაზოს ვერ ამოვავსებთ. კი ბატონო, სანამ დავასრულებთ, წაგიკითხოთ განცხადებას, რომელიც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ გააავრცელა. ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ წარმოებაში მიიღო საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიერ წარდგენილი საჩივარი, რომელიც 2021 წლის 5 ივლისს ძალადობრივი ჯგუფების მიერ სირცხვილია სოფიზე თავდასხმასა და აქტივისტების წინააღმდეგ მიმართულ ფართომასშტაბიან ორგანიზებულ ძალადობას ეხება. სტრასბურგის სასამართლოში ჩვენ სირცხვილიას წევრებს სალომე ნიკოლაიშვილს, ანუ სალომე ბარკერს, ზუკა ბერძენიშვილს, გიორგი მაქარაშვილსა და მარიამ დოლიძის ინტერესებს დავიცავთ წერს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო. საჩივარში მთავარი აქცენტი გაკეთებულია 5 ივლისს მომხდარი ძალადობის აღსაკვეთად სახელმწიფოს უმოქმედებაზე, ძალადობის ორგანიზატორების დაუსჯელობაზე, დანაშაულის არაეფექტიან გამოძიებას და პროკურატურის მიერ მსხვერპლთა დაზარალებულად არცნობაზე. თაკ ჩამონათვალია მუხლები, რომელი მუხლებით არის კონვენციის რომელი მუხლებით უნდა იყოს ნაწარმოები ეს კონკრეტული საქმე. შეგახსენებთ, რომ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო არის კაპიტანი გიგაურის უწყება და შესაბამისად ჩვენ ალბათ რაღაც დროის შემდეგ ვნახავთ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას, რომელიც ალბათ სახელმწიფოს დააკისრებს პასუხისმგებლობას 5 ივლისზე, თუ გავითვალისწინებთ, როგორი არის ევროპის და ევროპული სასამართლოების მიდგომა 5 ივლისის სადმი და ზოგადად იგივე LGBT და პრაიდებისადმი. გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარი იყო კონსტანტინე მორგოშჩე. დიდი მადლობა კოკასტუმრობისთვის. კარგად ზანდებოდეთ, მადლობა. ალტერნატიული ხედვა ამით ასრულებულია. მადლობას გიხდით, რომ გიყურებთ.